ირანის მოსახლეობა საპროტესტო აქციების გამართვას ქვეყნის 21 ქალაქში განაგრძობს. სამართალდამცავებსა და აქტივისტებს შორის შეტაკება რამდენიმე ქალაქში ერთდროულად მოხდა. მედიის ინფორმაციით, დემონსტრაციებს სულ მცირე 106 აქტივისტი და 3 პოლიციელი ემსხვერპლა. ამასთანავე ირანის სულიერმა ლიდერმა აიათოლა ალი ხამენეიმ პირდაპირ სატელევიზიო მიმართვისას განაცხადა, რომ ირანის ხელისუფლების ოპონენტები და ქვეყნის მტრები უსაფრთხოების რღვევის ხელშეწყობას განაგრძობენ. შეგახსენებთ, რომ მთავრობის მიერ საწოვის ფასის 50%-ით გაზდას ირანში მასობრივი საპროტესტო აქციები მოყვა. ასობით მძღოლმა პროტესტის ნიშნად ავტომობილებით გზა რამდენიმე საათის განმავლობაში გადაკეტა.